მოგესალმებით, ჩვენ განვაგრძელოთ ჩვენ გადაცემებს. დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე მსოფლიო პოლიტიკა საკმაოდ მრავალფეროვანი და მწვავე პოზიციების მქონეა. ამდენად დღეს ჩვენ შევეცდებით გავარკვიოთ ზოგიერთი ის კარდინალური საკითხი, რაც მსოფლიო პოლიტიკაში ძალიან მწვავე დგას და შეიძლება გარკვეული შედეგიც მოიტანოს ევროპისა და ამერიკის შეერთებულ შტატების ურთიერთობაში. ასევე ევროპის ქვეყნებთან დამოკიდებულებაში რუსეთთან და ამ ფონზე როგორ გამოჩნდება უკრაინა და საქართველო. ამიტომ დღეს ჩვენ სტუდიაში მოვიწვიეთ ბატონი ტრისტან წითელაშვილი. გამარჯობა ბატონი ტრისტან, მოგესალმებით კვლავ. შედგა ჩვენი შეხვედრა, როცა იძაბება ვითარება, ყოველთვის ხვდებით ხოლმე. ჭირდება გარკვეულ საკითხს და გასარკვევად. და ამიტომ პირველ რიგში მოდი დავიწყოთ ტრამპისა და ზელენსკის მოლაპარაკებების შედეგებით, იმიტომ რომ ძალიან მწვავე და მრავალსახოვანი იყო განცხადებებიც, შეხვედრაც, რომელიც ჩხუბში გადაიზარდა და კინაღამ სავალალოდ დამთავრდა ტრამპის განცხადება, რომ ზელენსკი დიქტატორია და შემდეგ განაცხადა ეს მე ვთქვიო, რაღაც არ მახსოვსო. აი ესეთი წინააღმდეგობრივი მსჯელობები რა გავლენას ახდენს საერთო პოლიტიკურ ვითარებაზე და როგორ განვითარდება აი მათი დამოკიდებულება აი ტრამპისა და ზელენსკის პირადი ურთიერთობა. მადლობა ბატონო გუბას ჩემი მოწვევისთვის თქვენ გადაცემაში, რადგან თქვენი გადაცემა არის ძალიან საინტერესო და ასევე მე მინდა რომ ჩვენ ტელემაყურებლებს მინდა მადლობა მოუხადო, რომ ისინი აქტიურად თვალსაჩინოს ადევნებენ ტელეპლუსის გადაცემებს, მათ შორის პოლიტიკურ ტოქ-შოუებს. რაც შეეხება ახლა თვითონ არათუ მარტო უკრაინაში, მსოფლიოში შექმნილი მდგომარეობა. მსოფლიო მიდის და წავიდა სულ სხვა კი არა, უბრალოდ სწორი მიმართულებით. ეს გამოიწვია ამერიკის შეერთებულ შტატებში ჩატარებულმა არჩევნებმა და ტრამპის მოსვლამ. რადგან მთელი მსოფლიოში გაბატონებული იყო ლიბერალი, LGBT ფაშისტური იდეოლოგიის პატარებელი პოლიტიკური ლიდერები. მთელ მსოფლიოში ახლაც ესე არის თითქმის, მაგრამ შესრულდა ჯერჯერობით არაფერი. ეტაპობრივად ეს ყველაფერი მოხდება ამის ჩანაცვლება და მოვა საღადმოაზროვნე და ის პატრიოტული მეტყვი გზნობის და სუვილის პოლიტიკური ლიდერები, როგორც არის დაუშვათ იქ ორბანი, იქ ფისო, სლოვაკეთში და ასე შემდგომ, ხო? ეხლა თვითონ უკრაინაში შექმნილი მდგომარეობა ჩვენ ამის შესახებ ძალიან ხშირად ვისაუბრებთ. კი, არაერთხელ. ჩვენთან გადაცემაში არაერთხელ გვქვია ჩვენ და არაერთხელ ჩვენ შეგვიფასებია რეალურად მდგომარეობა. მოდი აქედან დავიწყოთ. კი, საკმაოდ ის რაც დღეს ხდება უკრაინაში, ჩვენ 2-3 წლის უკან ნათქვამი გვაქვს. 2 წლის უკან ნათქვამი გვაქვს და მე მანამდეც ეხლა სადამ თქვენ გადაცემებში მივიღებთ მონაწილეობას, მანამდეც 2014 წელს, როდესაც დაიწყო ეს პროცესი უკრაინაში, მაშინაც ვაკეთებდი განცხადებებს და სხვათა შორის ჩემ ოპონენტებს არ სიამოვნებდი ეს, რომ რეალურად როგორც სამხედრო მიმართულების სწორ ესე იგი შეფასებებს ვაკეთებდი, მათთვის ეს იყო მიუღებელი და სხვადასხვა არა, სხვა ეს იყო, რომ უკრაინა გაიმარჯვებს, ევროპა დაეხმარება, ნატო დაეხმარება, ამერიკა დაეხმარება, აღმოჩნდა რომ არც თუ ისე ეფექტურად ეხმარება. ეხმარება, მაგრამ ინდონეზია არა. აი მანდაც ჩვენ ისიც კარგად გვახსოვს, როდესაც რუსეთის ფედერაციის სამხედრო ქვედანაყოფები შევიდნენ და დაიწყეს სპეციალური სამხედრო ოპერაციები, როგორ აქ უკვე დაიწყეს სლავა უკრაინში კემა, მთელი საქართველო გაყვით რა, გაყვით და მხარი პოლიტიკურად მხარი დაუჭირა. ეს არა, პოლიტიკური მხარდაჭერა სხვა რაღაცა არის. სხვა რაღაცა არის, მაგრამ ის რაც ხდებოდა საქართველოში, ეს იყო უკვე აბსოლუტურად არანაირი პოლიტიკურ კონტექსტში აღждდებოდა. ეს იყო მისწრაფება იმისაკენ, რომ თვითონ პოლიტიკურ ეგრეთ წოდებული ოპოზიციური პარტიის პოლიტიკური ლიდერებიც ცდილობდნენ როგორმე საქართველოს ჩაერთიათ ამ სიბინძურეში, ხო? და მოდრულად ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი კენი დეგნანი. არა, უფრო უკრაინიდან მოდიოდა. არა, უკრაინა არა, ეს უკრაინა და ჩაგვეთრეული ყავით. არა, უკრაინიდან არაფერი არ მოდიოდა, ისეთი როგორც დაუშვათ მოდიოდა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან, ხო? ამ ბაიდენის ადმინისტრაციიდან და თვითონ
ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მხრიდან აქ საქართველოში, ხო? და პირდაპირ გამოვიდა ეს და თქვა რომ ელჩმა თქვა რომ უნდა დაეხმაროს საქართველოს ცოცხალი ძალები, თქვა ეს პირდაპირ, ხო? ამავდროულად საუბრები იყო იმაზე რომ შექმნილიყო მოხალისეთა ჯგუფები და მთავრობა ჩარტერული რეისები დაენიშნა. ხო, ამავდროულად გამოვიდა ევროკავშირის ელჩის გამოვიდა და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის გამოვიდა და თქვა და პირდაპირ გვიბიძგა იმისაკენ რომ აფხაზეთის და სამაჩაბლოს აფხაზეთის მიმართულებით დაგვეწყოს სამხედრო ოპერაციები. ხო, ახლა არის შანსი რომ საქართველოს დაიწყოსო ისა დაიწყოს აფხაზეთი. ხო, ეს მიდიოდა ყველაფერი იმისაკენ რომ საქართველოს იმისგან საქართველოს ჩაეთრიათ სწორედ აი რუსულ-უკრაინულ საბრძოლო მოქმედებებში და საქართველოში გახსნილიყო მეორე ფრონტი, მაგრამ მოდი პირდაპირ ვთქვათ, ისიც ვთქვათ, რომ რაღაცეა ამ ლავირებებიდან გამომდინარე, ამ რაღაც პოლიტიკური ცოტა ამიდების ცვლილებებიდან გამომდინარე, დღემდე ახლა მოახერხა ქართულმა ოცნებამ თვითონ ხელისუფლებამ ის რომ დღემდე მოიტანა ის რომ საქართველოს ვერ აღმოჩნდა იმ სწორედ იმ შავ მასში რომ იტყვი გაუგებარ ეგრეთ წოდებული ჩადოსულ წრეში, სადაც უკრაინაა მოხვედრილი, ხო? და თითქმის ნადგურდება. და უკრაინაში საომარი მოქმედებები, რომლებიც დღეს მიმდინარეობს და დაიწყო ეს 2022 წელს, ეს დაიგეგმა 1994 წელს. 94 წელს დაიგეგმა. ეს და ამას პირდაპირ ამბობს ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი პოლიტიკოსი. იმაში რა ქვია, ტელეგადაცემაში, რუსეთის პირდაპირ ითქვა 96 წლის გადაცემა, ლიუბიმოვის გადაცემაში. რომ რუსეთიო შევაო უკრაინაში. ეს 96 ეს არა, მე რას გეუბნებით, ამერიკის შეერთებული შტატების ერთ-ერთი გავლენიანი პიროვნება, რომელსაც თქვა, რომ ამერიკის შეერთებულმა შტატებმა დაგეგმა უკრაინაში 1994 წელს, ესე იგი ეს პროცესები რუსებიც არ მალავდნენ ამას. რუსები იმიტომ არ მალავდნენ, ახლა ეს სხვა თემა არის უკვე. ხო, მაგრამ რუსები იმიტომ არ მალავდნენ, აღმოსავლეთ უკრაინა მთლიანად რუსებით არის. არათუ მარტო რუსულენოვანი, არამედ რუსებით არის დასახლებული მთელი აღმოსავლეთ უკრაინა, ხო? და ფაქტიურად ახლა 2014 წლიდან უკვე მასიურად დაიწყო აი ფაშისტური გავლენები იქ უკვე. დასავლეთ უკრაინის ამ ფაშისტურმა იდეოლოგიამ ცოტა ავსდით ახლა. არა, პირდაპირ იქ არა ეს ასტუმაგერა, ეს არის პირდაპირ მარი ამისი პირდაპირ, ხო? ამან ფეხი მოიკიდა ყველაფერმა უკრაინაში და სწორედ ამან გამოიწვია შემდგომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების, რასაც დღევანდელი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ამბობს, ხო? ესე იგი ამ ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა, მაგრამ პირდაპირ ხელი გაიშვირა ბაიდენისკენ და ზელენსკისკენ. ორივეს უთხრა, რომ თქვენ ამ ომს შეგეძლოთ ეს ომი თავიდან აგეცილებიათო. და რა იყო ის რომ მიზეზი იმისა რომ რუსეთის ფედერაციის თავდაცვის ძალებმა დაიწყეს უკრაინის სპეციალური სამხედრო ოპერაცია. არაერთხელ იყო ამასთან დაკავშირებით განცხადებები რომ არ გინდათ თქვენ ნატოსთან დაკავშირებით არ გინდათ, არაერთხელ იყო ეს, არაერთხელ გააკეთა პუტინმა ამასთან დაკავშირებით განცხადება, მაგრამ მოხდა ის რაც მოხდა, ხო? ხო, შემდგომ შეიქმნა მინსკის ფორმატი, ხო? მინსკის ფორმატი, სადაც ამ მინსკის ფორმატს უნდა დაებალანსებინა აბსოლუტურად ყველაფერი და გადაეყვანა იმას შვიდობიან ჭირში. ვერაფერი კი არ გააკეთა ყველაფერი, მაგრამ ჩაშალეს ისევე ერო ლიდერებმა. ვერ გააკეთა ნიშნავს. ჩაშალეს, იმიტომ რომ რატო ჩაშალეს? ისი მან თვითონ ერო ლიდერების მხრიდან თავისი მისია ამოწურა. მათი გადასახეთიდან და რატო მერკელი გამოვიდა და პირდაპირ თქვა რომ ჩვენ მინსკის ფორმატი ვჭირდებოდა იმისათვის რომ დრო გაგვეწელაო და გაგვეძლიერებიაო უკრაინული მხარეო. ეს ღიად გააკეთეს განცხადება, ხო? ამის შემდეგ ესე იგი იყო მცდელობები და არაერთი ის იყო მოკლედ შეხვედრები და რაღაც გარკვეული მესიჯები და კიდევ კვლავ შეიქმნა ახალი ფორმატი და ინიციატორი აღმოჩნდა თურქეთის პრეზიდენტმა, რომელმაც თავის-თავზე აიღო ეს, რომ თურქეთის ტერიტორიაზე დაეწყოთ უკვე შეხვედრები რუსულ და უკრაინულ მხარეს და შესაბამისად ამ შეხვედრების საფუძველზე რაღაც გარკვეულ კონსენსუსამდე მისული იყვნენ და შეწყვეტილი იყო ცეცხლი. ერთი სიტყვით რაღაც პირველმა შეხვედრამ რაღაც გარკვეული იმედები გამოსახა და იმ შეხვედრაზე არახამიაც იყო უკრაინის მხრიდან და ფაქტიურად ესე იგი რაღაც მეორე შეხვედრა უნდა ყოფილიყო იმასთან დაკავშირებით, რომ დაიწყოთ უკვე პროცესები, მომზადებული იყო დაუშვათ მთელი ეს რიგი დოკუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ შემწარიყო ცეცხლი პირველი რიგი, ტყვიებს არ ეფრინათ იკიტაკეთა, არ დაეხოცათ ერთმანეთი, ხო, რა თქმა უნდა. ეს შეწყვეტილი იყო. ამ დროს უკვე უცებ გამოჩნდა ეს ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრის თმა დაუარცხნელი არის
ბორის ჯონსონი. ხო და თქვენ წარმოედგინეთ რა მოხდა, ხო? ჩავიდა უკრაინაში და ჩაიშალა ეს ყველაფერი აბსოლუტურად. შეპირდა რაღაცებს და ჩაიშალა, ხო, შენ გააგზელე კაცო, ომი, ბიდი, კაცო. რისი ცეცხლის შეწყვეტაო, გაიგე? და ნახე რა მოხდა კიდევ, ესე იგი, პირველსავე შეხვედრაზე იყო ესეთი ისა მოთხოვნა უკრაინის მხრიდან. რუსეთს უთხრა, შენ თუ გაიყვან ჯარებსო, ბუჩიდანო, ირპინიდან და რა ქვია, ზმენი, ეგრეთ წოდებული ზმენი კუნძულიდან და შესაბამისად უკრაინა კიევის ირგვლივ მოხსი იმ რა ქვია ქვედანაყოფებს რომლებიც არიან განლაგებული და თითქმის ბორისპოლში იყვნენ შესულები ისინი და თვითონ ისა ჟულიანას აეროდრომი უკვე აეროპორტი უკვე დაკავებული ქონათ რუსებს ხო ამ შემთხვევაში მეორე შეხვედრა შედგებაო აი სწორედ ეს ნაბიჯები რომ გადადგა პუტინმა რუსეთმა და მოხსნა ჯარები გაიყვანა ბუჩიდან ირპინიდან და სხვა დანარჩენი ესე იგი მითითებული ტერიტორიებიდან ამის შემდეგ გამოჩნდა უკვე ბორის ჯონსონი და ჩავიდა უკრაინაში და ამის შემდეგ იყო რომ ჩაშალეს ეს ყველაფერი ეს პროცესები და კлау გააგზელდა საბრძოლო მოქმედებები. ეხლა მოკლედ ეს პირდაპირ თქვა, მოდი რა, ეს ომი, რომელი ომის დღეს მიმდინარეობს უკრაინაში, ორგანიზებული იყო და პირდაპირ ინიციატორები იყო, რასაც ტრამპი ამბობს, რომ ეს იყო ბაიდენის ადმინისტრაციის პირობებში და ფაქტიურად იქ ობამას დროსაც მზადდებოდა ამაზე ყველაფერი გაიგე და აბსოლუტურად ესე იგი არც ცდილობდა არც ერთი ესე იგი რომელიც დემოკრატების ხელმძღვანელობა იმას რომ ეს ომი რაღაცნაირად დაკონსერვებული იყო და გაყინული იყო და არ მოხდარიყო ადამიანების ხოცვა, ხო? მაგრამ პირიქით მოხდა ეს ყველაფერი. ტრამპის ისა დანაპირები ჩვენ გვახსოვს, წინასაარჩევნო დანაპირებები, რომ მე როგორც მოვალ ხელისუფლებაში დავიწყებ ეგრევე ამ საკითხის ირგვლივ მუშაობას, ხო? ხოლო ცეცხლის აქ ისა მნიშვნელობა აქვს ცეცხლის შეწყვეტას და მნიშვნელობა აქვს შემდგომ მთლიანად საომარი მოქმედებების მთლიანად შეჩერებას და ასე შემდგომ ამ პროცედურებს, ხო? მამკაცმა დაიწყო ეს ყველაფერზე საუბარი, გაიგე და ამ კაცმა ესე იგი გადაიყვანა სწორედ იმ ჭრილში მთელი თავისი ჩვენ ნახე მომზადებული გუნდით მოვიდეს, ხო? ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი მოვიდა მომზადებული გუნდით, ჩამოყალიბებული მთავრობით მოვიდა. ხო არის სწორედ დაუშვათ ახლა ასეც არის რომ პრეზიდენტს რო ირჩევენ, სადღაც 2 თვეში აყალიბებენ, 3 თვეში მთავრობას, ხო? მთავრობას აყალიბებენ და შემდგომ იწყება ეს პროცესი. ეს უკვე ჩამოყალიბებული მთავრობით მოვიდა, გესმის, იმიტომ რომ მან უკვე წინასა დაიწყო მზადება ამისთვის. ესმის აშიას. ესე იგი ჩამოყალიბებული გუნდით მისული იყო პირდაპირ და პირველ რიგში დაიწყო ამ პროცესებზე საუბარი, ხო? დაიწყო ამ კაცმა პირველ რიგში ამ პროცესებზე საუბარი და რა იყო მისი მოთხოვნა ახლა? პირველი მოთხოვნა რა ის? კარგად მოგეხსენებათ? ტრამპი ახლა შეიძლება ჭიპმოჭილი პოლიტიკოსი არ იყოს და მთელი თავის ცხოვრება პოლიტიკურ მოღვაწეობა და პოლიტიკური ისინი აქონდეს, ხო? ცხოვრების გზები გავლილი, მაგრამ ის არის ძლიერი ბიზნესმენი, ხო? ფინანსისტი. ფინანსისტი ახლა როცა ადამიანი ხარ ასეთი ძლიერი ფინანსისტი და ძლიერი ბიზნესმენი, ესე იგი შენ სულების უნარი გააქვს, გესმის აშია საქმე, როგორც აი შახმატში ხდება, შახმატში ხო ის როგორ ხდება და როგორც ეს გააქვს. და ამიტომ იყო რომ მან დაუპირდაპირ უთხრა ზელენსკის რომ 350 მილიარდი რომელიც გაქვს წაღებული შენ და არის ეს ვალია ხო ისა არ ჩუქდი შენ გადდევს ის ვალად და ასია საერთოდ 350 არ მტკიცდება გეტყვით ახლა აი 350 მაგასაც გეტყვით აი მაგასაც გეტყვით ახლა 350 მილიარდს ტრამპი რის საფუძველზე ამბობს იცი თვითონ ამერიკის შეერთებული შტატების ჯერეთი ბიუჯეტიდან ამოღებული დოკუმენტების საფუძველზე მეორე კონგრესის მიერ დამტკიცებულ სწორედ იმ დოკუმენტებზე რომელიც დოკუმენტებში პირდაპირ ნათლად ჩანს რომ ამერიკის შეერთებული შტატების 350 მილიარდით დაეხმარა უკრაინას ზელენსკი გამოდის აი ზარაო მე ამდენი თახა არ დამეღიაო ხო არ დამეღიაო ამდენი თახაო და მე რაღაც იქ 150 ამბობს 150 ხო ეგრე ამბობს მაგრამ რეალურად მართლაც ეს ახლა საწავედი 350 მილიარდი 350 მილიარდი არა ნუ დაუშვათ ის 200 მილიარდი საწავედი ეს 200 მილიარდი ეხლა ეს პირდაპირ ქეშით ხო არ მოდიოდა ქეშით ის მოდიოდა იარაღის სახით ის მოდიოდა სხვადასხვა ამავდროულად ფინანსური სახით ასე ამავდროულად მოდიოდა ლოჯისტიკური მიმართულებით სხვადასხვა სახით და ასე შემდგომ ხო მაგრამ ამ საკითხებს კურირებდა და ამ საკითხებს აკონტროლებდა მთლიანად უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და თუ რამე ამერიკის შეერთებული შტატებიდან მოდიოდა ბაიდენის შვილი ხარტი ბაიდენი რომელიც აბსოლუტურად მის გარეშე ნაბიჯის არიდმეო დაიქ აღმოჩნდა ის რომ გარკვეული იარაღის რაოდენობა აღმოჩნდა იმ ისეთ ქვეყნებში რომელიც ქვეყნებშიც გააქტიურებული არის ტერორისტული ორგანიზაციები
ეს იარა. უკრაინაში წამოსასვლელი. უკრაინაში დიახ ბატონო, რომელიც გადაიყიდა ეგ. აი როგორც ჩვენთან მოხდა რა 2007 წელს გადაიყიდა სხვა ქვეყნებში იარაღი და ის იარაღი იყო დაუშვა თავდაცვის ბალანსზე და მე 2008 წელს აფრიკაში მე 2008 წელს ჩამოწერეს თვითონ აქ საბრძოლო დაანკარაში გადაიყვანეს. ზუსტად იგივე სქემით დაიწყო უკრაინაში ეს პროცესები, ხო? ნუ ახლა ზელენსკი ხო არ იტყვის იმას, რომ კი ბატონო, მე კი ეს 350 მილიარდი მივიღე, მაგრამ 200 მილიარდი წავიდა ამ მიმართულებებით. ხო ახლა ზელენსკის და მარტო ზელენსკი კი არ არის ამ მასში კორუფციულ სქემაში. იქ ზელენსკის გუნდი ვინც არის, კარგად როზის დღეს მაგრად აი რა თქმა უნდა მარტო ზელენსკი ხო შეჭა. ხო, რა თქმა უნდა ეს ყველაზე გადადაწილდა, მაგრამ იქ ახლა რაოდენობა ვიზე წავიდა ეს ხო მეტნაკლები, ხო? ამიტომ ახლა ის ტრამპს ძალიან კარგად იცის. და რო იცის კარგად, იმიტომ და კატეგორიული გახდა ამაში. და რატომ გახდა კატეგორიული, იცი? რომ დაანახოს უკვე ამერიკელ ხალხს, ამერიკა ჯერ პირველ რიგში ამერიკელ ხალხს საწავიდა მათი ჯიბი და გადახდილი თანხები. ამავდროულად ტრამპმა დასვა საკითხი და გააკეთა განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენო ეჭვი გვეპარება იმაშიო, რომ ამერიკის იმაშიო რა ოქროს საცავებში ნამდვილი ოქრო იყოსო, გაიგე და რაღაც ისო თქვა და პლუს ამას ის მეორე რომ ყავს ისიც უნიჭიერესი და უჭკვიანესი კაცი არის და ფინანსური კუთხით რომ იტყვის არის მართლა ძლიერი ილონ მასკი, ხო? მასკი ხო მილიარდერი. ხო, აბა ახლა ადამიანი რომ ამხელა ფინანსებს ეთამაშები, ხო? ესე იგი ხარ ძლიერი ფიგურა ხარ. თავი გაქვს ამისი შენ ხო? და მას კი რამდენად პოლიტიკოსი ეგ არის. არა, პოლიტიკოსებს არა, მე პოლიტიკური თავში აღვნიშნე. მე პოლიტიკური კუთხით აქ ხო კი, ეკონომიკური ფინანსური კუთხით და რომელი ფინანსური კუთხითაც ის ცდილობს დღეს დაპირდა ამერიკას, რომ მე ამერიკას ფეხზე დავაკეთებ და გავაძლიერებ, ხო? ამიტომ ნახეთ რა ხდება. შეხე ტრამპს ის კი არ მოუთხოვია, რომ მე შენ ეს ფული რო მოგეცით, ქეშად დამიბრუნე ისე უკანა რაღაცა. ტრამპმა უთხრა პირდაპირ, რომ შენ გაქვს ეს, გაიგე? ეს საბადოები არის შენთან. მე ამინაზღაურე და მე შენ ესე იგი თუ კი მომცემ ამას და თუ კი მომცემ იმის საშუალებას რომ იმ ვალისანაც რომ დავიწყო მე საბადოებზე მქონდეს წდომა, მე შენ იმის გარანტიასაც მოგცემ, ხელშეუხლობის გარანტიასაც მოგცემ, ხო? დაბომბა ვეღარ გამოვა. და ფაქტიურად უკვე მე არის პუტინი, ახლა ის რომ ამბობს რომ მე პუტინთან შემიძლია ვისაუბრო და პუტინი არის ის ადამიანი რომელიც თავის სიტყვასო ისო არ გადაახტებაო, ესე იგი ანუ მას უკვე რაღაცა გარკვეული ბერკეტები უჭირავს ხელში, ხო? ამიტომ შენ რომ რაღაცას ადამიანს პირდები რომ მე ამას გავაკეთებ, ხო? ის გაცვლილი უნდა იყოს. ისე ხო ისე ცარილის სიტყვებით ხო დაპირდები, ხო? მით უმეტეს ამხელა ქვეყნის პრეზიდენტი ხარ, ხო? ესე იგი მას რაღაც გარკვეული ბერკეტები უჭირავს ხელში იმასთან დაკავშირებით, რომ პუტინს რაღაც გარკვეულ, ესე იგი, საკითხებში ის წამოიყვანს საუბარში. კი. და რაღაც თანხმობაზე და ახლა ნახეთ რა ხდება დაიწყო ეს პროცესები, დაიწყო, ესე იგი, ამერიკის შეერთებული შტატების ტრამპის ადმინისტრაციის წარმომადგენლების შეხვედრა და რუსეთის ფედერაციის ხელისუფლების წარმომადგენლების შეხვედრა, მათ შორის საგარეო საქმეთა მინისტრი იყო ლავროვი და ყველაზე მთავარი რაც არის და ვინც იყო, ეს იყო დაზვერვის სამსახურის ხელმძღვანელი. ეს რომელიც ფაქტიურად მთლიანად აი თუ სადმე რამე რაღაცის დაფრინავს და აიარება, ხო? ყველა ინფორმაციას ფლობდა და იმაშობად. ეს იყო მოსამზადებელი შეხვედრა, ხო? პირველი შეხვედრა. უკრაინის გარდა, გარეშე. უკრაინის გარეშე, ხო? თქვენს ეს ხმამაღლა განაცხადა. ხო, და ამაზე იყო ზელენსკი ხმამაღლა განაცხადა ეს ყველაფერი. მე ამ პროცესებში რომ არ პროცესი რო არ დაზიანდეს, გესმის საშია საქმე და მან კარგად იცოდა რომ ვიღაცა იქ ისეთი არ გამოჩენილიყო, რომელიც გააფუჭებდა ამ საქმეს და ამ ფორმატს, ხო? ამიტომ იყო რომ ის უკრაინის გარეშე დაიწყო და შესაბამისად შემდგომ თავისთავად ცხადია ჩაერთვებოდა უკრაინა ამ პროცესებში, გაიგეთ ასია საქმე. მაგრამ ხო არ გავს ეს იმას რომ აი ამერიკა რუსეთის გარიგება ხდება და იყოფენ უკრაინას. მოდი ახლა აი სწორედ ნახეთ კარგი შეკითხვა. ძალიან კარგი შეკითხვა დასვი. საერთოდ უკრაინა სახელმწიფო როგორ შეიქმნა ჩვენ ყველა კარგად ვიცით, ხო? ნუ ხა გარკვეული ტერიტორიები პოლონეთის არის იქ და ასეც არის ეს. მაგრამ დაშლის შემდეგ ხო აღიარეს ტერიტორიები. როგორ შეგარგლი იმ საზღვრებში. როგორ შეგოწით და იმას გეუბნებით. არა, ეგ კი, მაგრამ ეს აღარ ხა ისტორიულად რო ვართ ასეთი ქვეყანა და ყველგან ეგრეა, რუსეთი ეგრე არ არის შეგოწით. რუსეთის ეგრეა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საქართველოს ასე არ არის, ხო? საქართველოს პირიქით. საქართველოში პირიქით ახლა, ხო? ხო, ნახეთ ახლა. ესე იგი, რა მოხდა? ტრამპმა, კიდევ ვიმეორებ, ტრამპმა ეს სწორედ აი ფინანსური კუთხით და ეკონომიკური კუთხით რატომ გაუსვა ხაზი და რატომ თქვა რომ რა არის დღეს ქვეყანა როდის ხა ძლიერი ცი, როცა შენ ეკონომიკა გაძლიერე, ხო?
ეკონომიკურად როცა ხარ შენ ძლიერი, ამ შემთხვევაში შენ ჯარი ძლიერი ხავს. და შენი ქვეყნის მაცხოვრებლების დაკმაყოფილებული ხავს, ხო? ამიტომ ტრამპისთვის ახლა ტრამპმა კარგად იცის, ტრამპისთვის ახლა რუსეთთან ასეთ ფორმაში ყოფნა არის მისთვის წამგებიანი. მარტო ტრამპისთვის კი არა, ამერიკის შეერთებული შტატებისთვის, იმიტომ რომ უამრავი საშუალებები, რომელიც საშუალებების საფუძველზეც ამერიკის შეერთებული შტატები ამუშავებდა თავის ფაბრიკებს, იმას რუსეთიდან ღებულობდა. კი, ახლა ვეღარ იღებს. ახლა ვეღარ იღებს, თვითონ სანქციებიდან გამომდინარე. ამან გამოიწვია კრიზისი. ამავდროულად ახლა ამერიკის შეერთებული შტატებს ჭირდებათ ისეთი ნივთიერებები, რომელიც არის რუსეთში, ხო? მათ შორის ალუმინის დიდი რაოდენობა, რომელიც უკვე დაეწყო რუსეთის ხელმძღვანელობამ და საერთოდ რუსულმა მხარემ გააძლიერა ალუმინის წარმოების მიმართულება და ტრამპმა თქვენდები, გაიგე, მე რუსეთთან მაწყობსო მეგობრული ურთიერთობაა. ჩემი ეკონომიკური სიძლიერიდან გამომდინარეო. წარმოიდგინეთ, რუსეთი არის დღეს საბადოა, კი. ხო, დაიმასწორეთ ჩემი სიტყვები, როგორც კი ახლა ეს პროცესები ამ პროცესებს დააბალანსებენ და გადავა ისეთ ჭილში, რომელიც ჭილის საფუძველზეც ხო ტრამპი და საერთოდ ის პოლიტიკური ლიდერები წაიყვანებენ სწორად ამ გზას, რიგი დადგება რუსეთთან მოლაპარაკებებისთან მიმართებაში ევროკავშირის ლიდერების მხრიდან. ევროკავშირის ლიდერების მხრიდან. ისედაც ხო ევროპაში ბევრი საქონელია რუსეთის დღესაც. დღესაც შედის კაცო, როგორ არა. ხო, ამიტომ ახლა ტრამპა რო დაუძახა ზელენსკის, ხო, რა იყო, იცი? ბიჭო, ჯერეთი ახლა ყველაფერს აქვს თავისი ადგილი, ხო, აბსოლუტურად და საერთოდ ასეც არის, ხო? შეგიძლია სპორტულებით მოედანზე გამოხვიდოთ და იქ ივარჯიშო. ქუჩაში გამოხვიდო შაბათ-კვირას ჯინსებით და რაღაც პიჯაკით და ემით და გაიარ გამოიარო, ხო? ახლა ამერიკის შეერთებული შტატების თეთრი სახლის ოვალურ კაბინეტში მიდიხარ, ხო? და მიდიხარ რაღაცა ტენგიცა ბეჭევით, არა? გასაგებია შენ საომარ მოქმედებებში ხარ, ეგ როგორც სამხედრო ისე შენ არა, არ იყო ეს არც სამხედრო ფორმა ეცვა, ეგ არ იყო სამხედრო. არა, ხალხს უსვამს მაგ ფორმით, რომ ჩვენს ქვეყანაში ომია. გად ბიჭო, ეგრეა ისიც იყო ისრაელის პრემიერიც იყო ჩასული და შეხვდა ამერიკის შეერთებული შტატების ხელმძღვანელობას, ხო? იქ ისრაელში მას აწვია ჩვეულებრივად შავი სამხედრო ფორმა, ხო? პოლკოვნიკია თვითონ. 100-აცვია და 100, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში ომია, ხო? მაგრამ როდესაც ის ესე დიპლომატიურ შტაბში მიდის შეხვედრებზე, ხო? ის რაც არის გათვალისწინებული პროტოკოლით, არა? კი. ნუ კასტროს ეგრე დადიოდა ხო გახსოვს? და კასტროს ფორმა მაინც ეცვა, კაცო. სამხედრო ხო? სამხედრო ფორმა ეცვა, კასტროს და სამხედროები და ამას არ სამხედრო ფორმა ეცვა. აი, სამხედრო ფორმა რო ჩაეცვა, კიდევ რაღაცა ყოფილიყო ისეთი გამოსახულება, რომ მისაღები იყო, ის სხვა თემა იყო, ხო? მაგრამ იქ უბრალოდ ჟურნალისტმა დაუსვა და უთხრა, სწორედ უთხრა, არ არსებობს ისტორიას არ ახსოვს, რომ ამერიკის შეერთებული შტატებში გინესის სიგში შევიდა. ხო, არ არსებობს, რომ ესეთი რაღაცა მუხარი იყო. არც ესეთი შეხვედრა, გაიგე რა შეხვედრა. ხო, დაზაბული კაცო, კინაღამ არ არსებობს, მაგრამ რა იყო ეს ახლა შეხვედრა ხდება, ნახეთ, ისა სანამ ეს შეხვედრა მოხდებოდა, მანამდე იყო ჩასული საფრანგეთის პრეზიდენტი მაკრონი, ხო? მაკრონი, კი. ხო, ამავდროულად ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრიც, ხო? მერე შესაბამისად ინსტრუქტაჟი გაუკეთეს ზელენსკის. ეს არ იყო ზელენსკის ტვინში მოხარშული, რაღაც გარკვეული. იმიტომ ჩავიდა დიდ ბრიტანეთში მერე პირდაპირ. ხო, ნახეთ ახლა ბრიტანეთი რა როლს თამაშობს კიდო. ბრიტანეთმა ხო ითამაშა და ხომ ჩაშალა ეს თურქეთის მოლაპარაკებები, გაიგე და რომლის საფუძველზეც უკვე მერე უფრო მეტი სვერპლი და მეტი ტერიტორიები დაკარგა, ხო? ამათ ევროპას და ამ საერთოდ კოლექტიურ დასავლეთს ომის შეჩერება არ სურთ. იმიტომ არ სურთ ომის შეჩერება, რომ ისინი არიან წამგებიან პოზიციაში. აბსოლუტურად წამგებიან პოზიციაში. ამერიკის შეერთებული შტატები და რუსეთი არის დღეს ორი სახელმწიფოები, რომლებსაც შეუძლიათ აი ეს პროცესი მართონ და დააყენონ სწორ პოლიტიკურ ჭრილში. ამიტომ ეხლა იმ ევროკავშირის ლიბერალური ხელმძღვანელობა მოყავს მხედველობაში, რომლებიც ჯერჯერობით კიდევ არიან სათავეებში, ხო და ეხლა გერმანიაში ხო ხედა შეიცვალა სიტუაცია და შორტო დაკარგა, გავლენები დაკარგა ყველაფერი აბსოლუტურად. და იგი ნახოთ ახალი კანცლერი რას. იგი ახლა ყოველ შემთხვევაში ამასავით როგორც ეს სულელურად იქცევა და არ მოიქცევა, ხო? პირიქით, ეხლა გერმანია დაზარალდა, ხო? ამ სანქციებით დაემეც, რა დღეს ჩავარდა გერმანია და საერთოდ ევროპა რა დღეში ჩავარდა, ხო? ორი ენერგომატარებლები
მატარებლები ფაქტიურად რუსეთზე იყო დამოკიდებული მთელი ეს ენერგომატარებლები და გარდა იმისა ბაზარი, რომელიც არაჩვეულებრივი ბაზარიც იყო ევროპისთვის რუსეთი, ისიც დაკარგა, ხო? მაგრამ ამით რუსეთს არაფერი აბსოლუტურად ადაუგარგავს, პირიქით შეავსვაგეთ და ჩინური კომპანიები შემოიყვანა და ის ავტომობილის და აი რამ გააღიზიანა ტრამპი რო აი ზელენსკისთან აი ესეთ ყველა ახე საუბარში საუბარი წარიმართა. რამ გააღიზიანა ტრამპი და ტრამპი გააღიზია ჩვეულებრივმა, ესე იგი ტრამპს შეხვდა ვიღაცა, აი თითქოს და ვიღაცა ტენგიცა ქუჩის ბიჭი რა. ეს არის მეტი გრაფილი. ხო, ვიზუალურმა გარდა ვიზუალურისა, მისმა ანუ აქვეა კითხვება და პასუხება, ხო? შენო მე რაში დამეხმარეო, აი ეს უთხრა? უთხრა, რაში დამეხმარეო, როგორ რაში დაგეხმარეო, კაცო? მე შენ მოგეთ ჯაველინებიო. მე შენ სანქციები, მე არ ვიყავი ჩემი პრეზიდენტობის დროსო. მე პირდაპირ დაადგა პირზე ტრამპს, რომ არაო კაცო 350 მილიარდი არ არისო, არ არის. ხო, მე ის რომ უარი უთხრა, გაიგე, სწორედ იმ კონტრაქტი რომელიც მზად იყო უკვე, ხელშეკრულება რომელიც მზად იყო და ეს ხელშეკრულება უნდა გაეტანა უკვე. მოსაწერად ჩავიდა ფაქტობრივად. ხო, ხელი უნდა მოეწერა მას. ტრამპიც ამაში იყო დარწმუნებული, რომ ის რო ჩავიდა რა, ამ ხელშეკრულებას უნდა მოეწერა ხელი და შემდგომ ეს კონგრესში უნდა ესე იგი განეხილა, ხო? ეს ყველაფერი თავდაღირა დააყენა ზელენსკიმ აბსოლუტურად. თავდაღირა. და რატო? მთელი ეს ესე იგი რადგან ბრიტანეთმა და საფრანგეთმა იმას ახლა ევროკავშირმა უთხრა რომ შენ იმ არაწყობდა რა თქმა უნდა ახლა რაშია წყობდა რომ ესე იგი უკრაინის ის სიმდიდრეების ესე იგი რომ იტყვი მთელი ეს ჩააგდო ამერიკის შეერთებულ შტატებს ხელში ხო? არაწყობდა. ამიტომ ახლა ტრამპა ადგა და პირდაპირ ესე იგი რომ შეხედა და რომ ესე იგი დაინახა რომ აქ უკვე ამასთან არანაირი საუბარს აზრი არ აქვს და აბსოლუტურად იქ ზელენსკიმ ძალიან ბევრი საკვირველები მიიღო და ისე სხვათაშორის არ იყო ეს დიპლომატიური მე ამას დიპლომატიურ შეხვედრას ვერ დავათქვამდი გაიგეთ ვერ დავათქვამდი დიპლომატიურ შეხვედრას ერთადერთი პროტოკოლში არ ეწერება არ იყო ეს არ იყო დიპლომატიური ენაზე საუბარი არ იყო ბატონო გუბაში შენ ხო გაგადიცი არა ჩანდა კი არ იყო დიპლომატიური ენაზე საუბარი ეს იყო აი ბოდი რა პირდაპირ თქვა რა აი ორი ესე იგი ქუჩის რაღაც ბიჭი რო დაუპირისიდო საქმეებს გარჩევას ოდა გარჩევა ქუჩური გარჩევა ხო ქუჩური გარჩევა იყო ეს გაიგე მაგრამ ტელევიზია რატო იმას ხარ ტელევიზია შეხედა ეგეთი კარს მიღმა გეტყვი ამასაც გეტყვით ახლა რატო სწორედ მართალია თქვენ ეს უნდა ყოფილიყო ეს შეხვედრება უნდა ყოფილიყო ტელეკამერების მიღმა და არავითარ ჟურნალისტების დასწრება არ უნდა ყოფილიყო იქ მაგრამ რადგან უკვე ტრამპს წინასწარ ქონდა ინფორმაცია ამის შესახებ ზელენსკი როგორ მოიქცეოდა მასანა უვალურ კაბინეტში ეს დაანახა მსოფლიოს დაანახა უკრაინის ხალხს ესმით აშია საქმე აი მე მინდა ომის დამთავრება მე ეს უნდა გავაკეთო მაგრამ აი თქვენსაც არ უნდა და მართლაც ძალიან ცუდი მდგომარეობა წავიდა უკრაინაში ამ შეხვედრის შემდგომ ხო ეხლა გუშინ კიდევ ერთი რამოდენიმე სოფელი დაიკავა რუსეთმა გააქტიურდა ამავდროულად კიდევ ჩაბარდნენ იქ სამხედროები უამრავი ასევე თვითონ საზოგადოებრივი განწყობა შეიქმნა ანტი ისა ხელისუფლების განწყობები შეიქმნა იქმნება უკვე რაღაც ადამიანთა ჯგუფები რომლებიც უპირისპირდებიან უკვე ზელენსკის ხო ხვდებით ასე ბუნებრივია ეგეთ თვითარებაში ამან უფრო მასშტაბური ხასიათი ამას უკვე ყველაფერს გესმით ასე შესაძლოა იმიტომ რომ თვითონ ზელენსკი არ გეგონოთ თუ ზელენსკი არ არის პოლიტიკოსი მოდი პირდაპირ თქვა ის არ არის პოლიტიკოსი ის არ არის პოლიტიკიდან მოსული ის არის შოუ ბიზნესისიდან მოსული ადამიანი რომელიც ჭირდებოდა ადვილად ემართა ამერიკის შეერთებულ შტატებს იმ ბინძური საქმეებისთვის რასაც ის დღემდე აკეთებს ხო მაგრამ ვერ მორთა ბოლოს ხო ხედავ რა იმიტომ რომ ისინიც გარანტირებული იყვნენ რომ დემოკრატები იქნებოდნენ მუდმივად ხელისუფლებაში და ფაქტიურად ამ ომს ექნებოდა მუდმივი ხასიათი მანამ სანამ არ დასუსტებოდა რუსეთი ეს ხო რუსეთის დასასუსტებლად იყო ყველაფერი გაკეთებული აბსოლუტურად და რუსეთის დასაშლელად იყო მაგრამ არ გამოუვიდათ ეს ვერ გააკეთეს და უკვე თავიანთ მიერ რაღაც გაურკვეველ აი ამ პროვოკაციულ იმაში გეგმებში მივიდნენ ჩიხში შევიდნენ. ეხლა ტრამპი ეუბნება პირდაპირ ზელენსკის და ასეც უთხრა. შენო მილიონობით ადამიანების სიცოცხლეზე ეთამაშებიო რა. ასეც არის ბატონო. ხო, ბევრი დაიღუპაო და კიდე რამდენი დაიღუპა. 1000-ობით ადამიანები იღუპებიან, კაცო, გარდა სამხედროებისა, ხო, მშვიდობიანი მოსახლეობა. უამრავი მშვიდობიანი მოსახლეობა, ქალაქები იკარგება, სოფლები იკარგება, ინგრევა, ნადგურდება ყველაფერი და შენ ხო რაღაცა ნანგრევება და აქცეული. რომ ხედავ რომ შენ უკვე აი
მარტო ჰიტლერი თქვენ მიდიხარ კაცო იმაში საბლავში ხო ერთ-ერთი რაც სისულელი გააკეთა ხო ჰიტლერმა ბოლომდე ვერ გათვალა ხო ვერ გათვალა ის რომ მას რუსეთის უნდა დაერტყა და რუსეთთან დარტყმა იყო მისთვის უკვე წამგებიან თლიანად ხო იმას უკვე მთელი ევროპა ეჭირა ხო ხელში და ესეც უკვე ნახეთ რაშია საქმე ეს უკვე ბოლომდე მიდის არავითარ შემთხვევაში მას არ უნდა რომ გაუშვას ხელიდან ის ბერკეტები რა ბერკეტებიც უჭირავს ხელში მაგრამ ამ ბერკეტების საფუძველზე ის წააგებს ამ იმას მოქმედებებს წააგებს ამიტომ მისთვის ახლა ხელსაყრელი ის არის რომ და საერთოდ მარტო მისთვის კი არა და უკრაინელი ხალხისათვის ხო შენ ხო პრეზიდენტი ხარ შენ ხო ხალხის მაგრამ ახლა ის ამ წუთში არ არის ლეგიტიმური პრეზიდენტი ვადა ამოეწურა მაგრამ არის მიზეზები რომ საომარი მოქმედების დროს საომარი მოქმედებებია ქვეყანაში და აქედან გამომდინარე არჩევნები ვერ ჩატარდება ხო ყველაზე მეტი ვაჟკაცობა რა იქნება იცი მან ბოდიში მოუხადოს ხო ელოდებოდა ტრამპი ბოდიში მოუხადოს ბოდიშის მოხდას ელოდებოდა და ელოდება კი ტრამპ ბოდიში მოუხადოს დაჯდნენ და ის რა მდგომარეობაში დღეს არის უკრაინა სანამ ბოლომდე არ დაკარგულა და ეს არ გაჩერდება ხო ვიცი კაცო ეს არ გაჩერდება არა რა თქმა უნდა ეს მიდის პირდაპირ მიდის და აი რომ მიტყვი უკვე თითქმის სიღრმისეულადაა შესული ხო თითქმის უკვე მთელი აღმოსავლეთ უკრაინა ხელში უჭირავს წვდომა აქვს უკვე იმაზე ოდესაზე წვდომა აქვს უკვე თვითონ იმას ნიკოლაევს და იმას დაბომბა უკვე ლვოვს ბომბავს კაცო ლვოვში რაკეტებს ლვოვი შვაიცარი ეგრე ევროპა ბიჭო ლვოვში მე წვდომა აქვს ლვოვზე რაკეტები ჩამოაგდო ლვოვში ხო ისკანდერები ჩამოხარა ლვოვში მით უმეტეს ახლა ეს არეშნიკი კიდო არეშნიკის ხო საერთოდ მარტო ლვოვზე კი არა და უკრაინას კი არა გერმანიაზე საფრანგეთთან რა ვიცი იქ აქვს წვდომა ხო როცა ამ ხელა შესაძლებლობის შენ მოწინააღმდეგე მხარე ყავს გაიგე და გიტევს ხო ამიტომ შენ გონივრული პოლიტიკა უნდა აწარმოო ხო კი ბატონო მიდი არის აგრე შუამავალი არის ამერიკის შეერთებული შტატები ხო და რაღაცა მოძებნეთ ისეთი გამოსავალი რომლის საფუძველზე შეწყდება ცეცხლი და გაიყინება კონფლიქტი და შენ გაქვს იმის რა ქვია ბერკეტები ხელში და ყავს იმის ხადამჭერები და ზურგი რომ არც ერთი არ აღიარებს იმას რა ქვია ამ ტერიტორიებს რომლები ტერიტორიებს დაიკავა რუსეთმა ხო ის შემოდის უკრაინის ტერიტორიულ დიანობაში შენ პოლიტიკურად გიჭირავს ხელში ხო მაგრამ რა დარჩება და რა ეგ არის გასარკვევი არაფერი რა დარჩება ის არის რაც ესე იგი დონეცკი ლუგანსკის და თლიანად აღმოსავლეთ უკრაინას თლიანად ეს ზოლი წითელი მათ ხაზად გამოცხადდება იქნება ბუფერული ზონები აიგე და მიიღებს რუსეთი გარანტიებს რომ ის უკრაინა ნატოში არ გაწევრიანდება ესა მაგის მოთხოვნა და დღემდე ამაზე ეს კატეგორიული მოთხოვნა და შესაბამისად შემდგომ უკვე ხო გადავეს პოლიტიკურ ჭრილში და ეხლა ხო იარაღით იქით-აქეთ და ტყვიებით იქით-აქეთ იმას სროლებს ისევ ჯობია პოლიტიკურ ჭრილში გადავიდეს სადღაც ადამიანები არ დაიხოცება ამ დროს რაღაც მოხდება ისეთი რამ როგორც ახლა ჩვენთან რაღაც ნათელი გამოჩნდა და აფხაზეთთან საბაჭებასთან მიმართებაში და გარკვეული არის იმედები რომ ჩვენ ამას ადეთუგვიან დავიბრუნებთ ხო და იქიც მოხდება ამ ტერიტორიებს ახლა რუსეთი მხარზე არ გაიდევს და ციბერში არ გადაიტანს ეგით ხო ნახოთ მაგ კიდე სხვა საკითხია და აი თვითონ ზელენსკის ჩასვლა ტრამპიდან პირდაპირ ინგლისში ეს რისი მაუწყებელია რომ საზოგადოებას გამოსცემს ის რომ ანგარიში ჩააბარა ის რომ ანგარიში ჩააბარა მას ჩააბარა ანგარიში და აქედან გამომდინარე ახლა რა ერთად იმათ ამიტომ იყო რომ ყველა ეს ევროკავშირის ლიდერები შეიკრიბნენ უცებ და შუაში დაიყინეს ზელენსკი და შენ ნუ გეშენია მარტო არ ახარ ეხლა მოდი ავიღოთ ევროკავშირი თლიანად აი ვინც იყო იქ ევროკავშირი ხომ იძახის რომ ჩვენ უკრაინას ვეხმარებითო და უკრაინას ჩვენ დავეხმარებთო თლიანად უკრაინაში მიმდინარე საომარ მოქმედებებში 70% იყო ამერიკული მთელი ეს დახმარებაც ტექნიკა იარაღი ინსტრუქტორები მთელი ეს სადაზორო მონაცემები რაც კი ესე იგი რასაც უკრაინის ფრონტის ხაზზე მიდიოდა მართვა და ხელმძღვანელობა ამერიკული იყო მთლიანად ამერიკული სპუტნიკით და ეგეც კი უკვე შეუწყვიტა ამერიკა ხო გააჩერა ყველაფერი გაყინა აბსოლუტურად წარმოიდგინე ხა შენ 60 ეხლა ომში ხარ ჩაბმული ხო რამდენი იყო მილიონი გამოყოფილი ეხლა რომ უნდა მიეცათ ეხლა ზუსტად ვერ გეტყვით რაღაც კაი მილიარდი არა რაღაც მილიარდი 40 მილიარდი იყო თუ რაღაც ესე იყო რა აჰა ეს გაიყინა ხო 40 მილიარდი 40 რა ვაგეკადება რა სამბობ და სერიოზული კი არა და ხო მაგრამ ნახეთ
ის მთელი ეს 70%, რომელიც 70%-ით მოდიოდა ამერიკის შეერთებული შტატებიდან და შენ სახელმწიფო ამ 70%-ით ასე თუ ისე მოწინააღმდეგე მხარეს რაღაც გარკვეულ შეფერხებებს და გარკვეულ რაღაც შეჩერებებს აკეთებ, ხო? მოვჭა, ეს აღარ არის დამთავრებული საკითხია უკვე. ამით რა? ამით ის რომ უკვე დღევანდელ მდგომარეობაში რესურსის დარჩენილი ქონდა უკრაინას, ეს რესურსი რომ მოიწურება, ხო? ამას ვეღარ უშველის ის ევროკავშირის ახალგაზრდა და ევროპა ვერ უშველის და რატო ვერ უშველის? ნახეთ ახლა და მისი როლი ამ დაძაბულობაში. ნახეთ ახლა რატო ვერ უშველის? პირველი ის რომ როდესაც გამოდიოდნენ და ამბობდნენ რომ აი ჩვენ ამდენი დავეხმარეთ უკრაინას, ჩვენ ამდენი ტექნიკა მივაწოდეთ. ინგლისმა თქვა, ჩვენ ამდენი გერმანიამ თქვა, საფრანგეთმა თქვა. ნახეთ რა მოხდა ახლა, რა მიაწოდეს და რა მიცეს. საბჭოთა კავშირის დროინდელი ტექნიკა თუ სადმე იყო განთავსებული ევროპის ქვეყნებში, მოიცილეს თავიდან. აბსოლუტურად ის იყო და უზაკა და აი გადაჭედილი იყო ევროპის საწყობებში, საცავებში, საბჭოთა იარაღით და საბჭოთა ტექნიკით, რომელიც უტილიზაცია უნდა მოეხდინა ევროპის ქვეყნებს, ხო? მათ შორის ვარშავის ხელშეკრულებაში შემავალი ქვეყნები სულ მთლიანად შეიარაღებული იყო რუსული ტექნიკით შეიარაღებით. წარმოიდგინეთ 60-იან წლებში გამოშვებული ტექნიკა და შეიარაღება მიცეს უკრაინას და ჩათვალეს ეს იმპულსი რა. BMP-ებს ვიღა გამოიყენებს ახლა და BMP-ებით გავავსეს უკრაინა, ხო? და მე საწყობი, კაცო, სად ნახეთ სად იპოვეს ევროპის ქვეყნებში, რომელსაც მაქსიმკები არის, ტყვიამფრევები, ხო? ხო, ისინი. მაქსიმკები პირველი მაქსიმკებს იმ ზემოდან რადიატორში წყალს ასხავდნენ ხოლმე. ისიც კი მიაწოდეს, გაიგე და აბსოლუტურად მთელი ეს მაგე მუზეუმი უნდა გახდეს. მთელი ეს წყობრი და გამოსული ტექნიკა რომელიც ხელახლა შეკეთება მიდიოდა იქ. უკრაინის ტერიტორიაზე ფრონტის ხაზზე შედებოდა ორმაგი თანხა. სიღრმისეულად შეიხდა ისინი, ასეც არის ეს საომარი მოქმედებების დროს იქნება მოძრავი ეს სარემონტო ბაზები და ტექნიკა და გამოსული ტექნიკის შეკეთება, მაგრამ წყობიდან გამოსული ტექნიკა ეს არის როცა საბრძოლო მოქმედებაშია ჩართული და ის შეიძლება წყობიდან გამოდის და გამოყავთ ევაკუაციას აკეთებენ მისას და ხელახლა ხდება მისი, მაგრამ წყობიდან გამოსული უკვე ევროპის ქვეყნებიდან მოდიოდა, გაიგე? და ამიტომ ხდებოდა მისი ხელახლა აღჭურვა, ხელახლა შეკეთებები და მე ფრონტის ხაზზე შეყვანა, ხო? ეს მიცა ევროპა. ეხლა ევროპა ამბობს რამდენად ეფექტური იყო? არ იყო ეფექტური და ეფექტური რომ არ იყო, იმიტომ ამოხდა ამ მდგომარეობაში ეხლა. ახლა მეც ასე გეტყვით, ეხლა ევროპა ამბობს რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ხელახლა გადაიარაღება და ხელახლა აღჭურვაო, ხო? ეხლა და საწავიდა F-16-ები რომ ვერ გამოიყენებენ. იმიტომ რომ სპეციალისტები არ აყავთ. არა, იქ ხო ინსტრუქტორები ჩამოყვა მაგას რომ მოემზადებინა. აი, ბატონო, ფრინავი მოამზადე შენ, მათო ფრინავი მომზადება კი არ არის. იქ ბრძოლა, ჰაერში ბრძოლა არის. თელი ამ ახლა სამხედრო ფრინავმა თუ არის ის სამხედრო ბრძოლა არა, ეხლა რა არის? თუ სხვა ტექნიკა უნდა. ის სხვა ტექნიკა არის. იმას სხვა პროგრამები აქვს. და ბენზინის მანძილზე ვერ მოამზადდა. მინიმუმ 2 წელი, 4 წელს ამზადებდნენ საერთოდ საბჭოთა ჯარებში და ახლაც 4 წელი მზადებოდა ფრინავი. 4 წელი. ის საავიაციო სასწავლებელში რომ მიდიოდა და აბარებდა სასწავლებელს, ხო? 4 წელია, საერთოდ სამხედრო სასწავლებელი არის 4 წელი. 4 წელი უნდა თუ შენ რო ლეიტენანტი გახდე. 4 წელი. 4 წელი უნდა ისწავლო რა, სამხედრო საქმე, სახეობების და მიხედვით. სახეობების და მიხედვით. და არა ფრინავმა საავიაციო სასწავლებელი არის, საარტილერიო სასწავლებელი არის, საერთო საჯარისო სასწავლებელი არის, საჰაერო თავდაცვის სისტემის სასწავლებელი არის, საზღვაო და ასე შემდგომ, ხო? 4 წელი უნდა ისწავლო. და არა ისო სამთვის რო გაარონიებენ და თითქოსა დაამთავრა, მანდა ისწავლა და მიაინჭებენ იმას უმცროსი ოფიცრის წოდებას, არა. ამიტომ ის F-16-ები ჯერ ერთი რომ 2 F-16 ხო გაუნადგურა რუსებმა, ეგრევე. ამიტომ ეხლა რატომ შეჩერდა ამათი გამოყენება წინა ხაზზე. თავიდან იყო რა თქმა იმისა რომ ჩვენ ამას ბრძოლებში კონტაქტურ ბრძოლებში ვერ შევიყვანთო, იმიტომ რომ ჯერო ბოლომდე არ არისო კლიენტო მომზადებული კადრიო. რას ნიშნავს ბოლომდე მომზადებული კადრი? იმის გარდა მას ყავთ მომსახურე პერსონალი. სხვადასხვა მიმართულებით. ამ F-16-ებს აბა. მომსახურე ის არის. თულია, აბა რა არის, თულია. მე მეორე უკვე შეშინდი, რაც ერთი მეორე და შეშინდნენ იმასთან დაკავშირებით, რომ არ ჩაუვარდეს ეს რუსეთის ხელში, გაიგე, რომელიმე ეს საფრენი აპარატი, რომლის ესე იგი საიდუმლოებასაც და იმას გაშიფრავენ, ხო? და ამიტომ მათთვის ეს ძალიან ის იყო, ცუდი იყო, ხო? აბა რაღაც პიროვნებად ამავდროულად შემოიყვანეს ეს ლეოპარდები, ადგენდა ლეოპარდები განადგურეს 60-იან წლებში გამოშვებული RPG 7-ით. RPG 7-ით, ხო? ეს მათთვის უკვე ის იყო. ამით რა ხდება? სიგნალი იყო, ხო? აბა ამით რა ხდება, იცი?
ამით ბაზარსაც კარგავენ უკვე გასვისაში ასახე სამხედრო იარაღისა და ტექნიკის უარგის ამას ხო უყურებს სხვა ქვეყნები ამას ხო უყურებს სხვა ქვეყნები ხო ის ქვეყნები უყურებენ რომელთაც კონტრაქტებია გაფორმებული და მიაჩნიათ საუკეთესო ტექნიკათა შეიარაღებად ხო და შეხედეს რომ აგერ 60-იან წლებში გამოშვებულმა გრანატამეტმა გაგინადგურა ისა ლეოპარდი ხო და ეხლა იმას იყიდის მეორედ მაგი ხო არ იყიდის ხო აღარ იყიდის ამიტომ ამას მოერიდენ თან ახლა რუსეთმა რა გააკეთა იცით რუსეთმა პირდაპირ გამოაცხადა ჯილდოები მილიონებია ვინც გაანადგურებს ამერიკულ ან გერმანულ ან ბრიტანულ ტანკს გაიგე ნუ იქ თანხებზია დიდ თანხებზია საუბარი ხო ვინც ჩამოაგდებს F-16-ს იმაზე კიდე იქ ხო დიდ თანხებზია ეხლა მეტი რა უნდა იმ რუს გაიგე ხო ნადირობა დაიწყეს პირდაპირ გაიგე და აღარავის იცი რა გააკეთე ეს თვითონ უკრაინულმა მხარემ ტანკის ეკიპაჟში ჩასვეს და ზემოდან ლუკი დაუსვარგეს გაიგე რომ ტანკი არ დაეტოვებინათ გაიგე დაადუღეს ლუკი დაადუღეს და ისე გაუშვეს ინახაზე იმიტომ რომ უკვე იცოდნენ რომ ნადირობა წავიდა ამაზე ყველაფერზე გაიგე და რამ გამოიწვია ეს ნადირობა გარდა იმისა რომ იმათ мотиваცია ჰქონდათ იმისა და რომ ესენი ეს მისი ეს ტერიტორია ისტორიულად მაშინ თავიანთი იყო ადრე გარდა იმისა ხო მათმა უკვე ნახეს ფინანსური დაინტერესება ამ ფინანსურმა დაინტერესებამ წარმოქმნა სწორედ შესაბამისად აი ეს мотиваცია და ამიტომ არის ყველა მიმართულებით დღესდღეობით ხო ჩავარდნები გამოიწვია სწორედ ამ არასწორმა გადაწყვეტილებებმა ამ არასწორმა პოლიტიკურმა მიდგომებმა და ამ დღეში აღმოჩნდა უკრაინა. და უკრაინა ვერ იმაშობა კაცო ხო ვერ ანალიზებს იქაური სამხედროები და პოლიტიკოსები რომ აი ამან ევროპულმა თქვა დახმარებამ ის შედეგი არ გამოიღო და იმ სტრატეგიამ რა სტრატეგიითაც ევროპა აწვდის იარაღს და ეხმარება. იცით რა არის ბატონო? აი ძალიან ის არის თვითონ ხო უნდა თქვას რომ ეს არა ძმაო შენი დახმარება მე არ მარგია. ისე რო ვთქვა რა. გასაგებია, ახლა მაგათ თქვა. უნდა უთხრას არა. მამალა ვერ იტყვია. არა, ისე უთხრან კაცო რომ გვაწვდი უარგის იარაღს. ის თვითონ ძალიან გაგადიციან. თვითონაც ძალიან გაგადიციან. მაგრამ გარიგებაც არის. გარიგებაც არის. არაერთი ახლა თქვენ რომ ნახოთ, შეხვიდოთ YouTube-ზე, არაერთ self-ს ნახავთ, თვითონ უკრაინელი ოფიცრები პიტაბი როგორ იღებენ წინა ხაზზე ამ წყობრიდან გამოსულ ტექნიკას, რომელიც ევროპა მიაწოდა და იარაღს, რომლებიც არ ვარგა და წვიმის შედეგად გასვლასაც ვეღარ აწარმოებს. ამ უამრავი კადრები დებს ამისი, ეს ძალიან კარგად იციან, მაგრამ ეხლა სამწუხაროდ შევიდნენ აი ამ რომ იტყვი სიბინძურეში, გესმის? უკვე იმ ხელა ჭაობშარია მაგეთი ჩასული, ხო? ერთადერთი გამოსავალი არის ის, რასაც ტრამპი თავაზობს ახლა უკრაინის ხელისუფლებას და ამის საფუძველზე რაღაცინად გარკვეულად გადაარჩინონ და შეინარჩუნონ ის ხალხი მაინც, რომელი ადამიანებიც ეს ცოცხლები არის. და მიაზრდის კი ტრამპი იმ იარაღს, რომ რუსეთს წინააღმდეგობა გაუწიოს სერიოზული? არ მიაზრდის. აბა გამოდის რომ ძარცვავს იმას არა, ის ამბობს, რას ამბობს, რომ მე ომის განვითარების საშუალებას არ მოგცემთო. ამას გეუბნები. მე შენ არაფერს არ მოგაწვდიო. ამიტომ იყო რომ მან უკვე შეუზღუდა, გადაუკეთა ყველაფერი აბსოლუტურად. კესმის ასია საქმე. იმიტომ შენ როცა მოხვალ ჭკუაზე, ხო, მე იმას და მოხვალ ჩემთან და გარკვეულად ბოდიშ მოითხოვ და რაღაც შეთანხმება, ხელს მოაწერე შეთანხმება. შეთანხმება შედგება. ამის შემდეგ მე უკვე დგამ ნაბიჯს და ვიწყებ პუტინთან მოლაპარაკებებს იმასთან დაკავშირებით, რომ შეგინარჩუნო ის რაც აქვს ახლა. ქვეყანა და ხელისუფლება. ხელისუფლება გადარჩე შენ, გადარჩე შენ. ეხლა ამას აქ საქმე რაშია, იცი? აქ ზელენსკი თვითონ უკვე ეხლა რო შეხედა, მე მაგალითად რო შევხედე მას არა, სიმართლე გითხრა, ის ისეთ მდგომარეობაში იყო. პირველი ის იყო ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ თუ დააგვირდებს. ზელენსკი კი, აუცილებლად. მე არ როგორ არ ეთყობოდა ადამიანი, რომელიც სისტემატურად ასე შევა, ხო? ამ შეხვედრაზე მან არაერთხელ გააკეთა და ეს ცნობილი ფაქტია, ხო? ეს ის გერაინმა. ერაინმა ის გაწვეს, აი როგორც ყველა ის ჰეროინზეა გაწვეს. როგორც მიშა აგერე, ხო იცი რა დღეში იყო. ის უბრალოდ იყო ამის ქვეშ. ის რომ მივიდა იქ და რომ ესე იგი ამ პროცესში ჩაერთო რამოდენიმე ჯერ მე ყველაფერს ვაგვირდებოდი აბსოლუტურად. მის ჯდომას, მის საქციეს, მის ხელების გადაადგილებებს, რომელიც ფაქტიურად თლიანად ამოვარდინე იყო ყველანაირი კონტექსტიდან გაიგე და არაერთ ზუსტად სამჯერ გააკეთა მან ის ჟესტი და ის რა ქვია ჩვევა და წესი რაც ახასიათებს რას ახასიათებს გერაინზე გამოგიდებულ ადამიანს ცხვირთან მიმართებაში ხო მივხვდი რომ ის ყოს ნარკოტიკების ზემოქმედების ქვეშ კარგი ეს გასაგები არის მაგრამ მას ჭირდება დღეს გადარჩენა
დამიჯერეთ. ქვეყანას რატომ მაგრამ ქვეყანას მის გარეშე გადაარჩენენ. მან თუ გააგრძელა ასე, ხო? ხო. აი ესე თუ გააგრძელა მან, თვითონ უკრაინელი ხალხი, დაიმახსოვრეთ ჩემი სიტყვა, მან თუ გააგრძელა აი ამ მიმართულებით მუშაობა და სკოლის მოსწავლეებს იწვევენ უკვე ჯარში და აი სკოლებში უთხრა კიდევაც იმადა ტრამპა 18 წლის ხო სკოლებში ბავშვები ქუჩებში ნახეთ ამ მდგომარეობა ეს მან თუ გააგრძელა ამ მიმართულებით და ასეთი ესე იგი მოქმედებები უკრაინაში კიდევ ვიმეორებ რომ თვითონ უკრაინელი ხალხი მას გამოუტანს განაჩენს ხო და მე უკვე გვიანი იქნება ამიტომ ახლა ის რასაც ტრამპი თავაზობს ხო მაგას ეს არის მისთვის არაჩვეულებრივი გამოსავალი რა თქმა უნდა იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ის გამოძრება ამ სიტუაციიდან მე მეორე რომ გადარჩება ის რაც დღესდღეობით გადასარჩენი არის ხო მე მესამე ის იქნება გარანტი იმისა რომ რუსეთი აღარ გააგრძელებს უკვე სამხედრო ოპერაციებს და შეწყვეტს ცეცხლს ხო და გადარჩება სხვა დანარჩენი უკრაინის მოსახლეობასაც და ის ტერიტორიაც ხო ხო კაცო ხა ვერი ხო უნდა გადაარჩინო ხო ნაცია ხო უნდა გადაარჩინო ხო სულ უნდა გაწყვეტო ეს ნაცია ამას გეუბნება ეს კაცი ხო ამას გეუბნება გასაგებ ენაზე გეუბნება შენ და ამას რო გეუბნება შენ გასაგებ ენაზე ხო ეს გააკეთე შენ იმისათვის რომ შენი ხალხი გადაარჩინო მაგრამ ეხლა ეს არის უკვე ევრო ლიდერების ზეწოლის ქვეშ ზეწოლი ხო ზეწოლი რა თქმა უნდა ზეწოლის ქვეშ არის ახლა თქვენ ეხლა აღნიშნეთ რომ იმაში დიდ ბრიტანეთში ჩავიდა ხო იმიტომ ჩავიდა რომ მისის უნდა მოეხსენებია იმ კურატორისთვის იქ რა მოხდა როგორ იყო კი ახლა ისინი ადამიანები თვალყურს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩავიდა უკვე მე ეს გავაკეთე ყველაფერი მაგრამ იმის ნაცვლად რომ ის გამება მე ხაფანგში მან გამაბა ხაფანგში გაიგე ეს ასეც გამოვიდა ხო მან დაუგო ამანთან ხო დაუგე ჯერ ხაფანგი კი ხო მაგრამ თავიანთ დაგებულ ხაფანგში თვითონ გაებენ რა და თვითონ აღმოჩენა ასეთ ძალიან ცუდ და უხერხულ მდგომარეობაში და ამიტომ არის ახლა დღეს ყველა ერთხმათ ჭირჭიკებთ აი დღევანდელი განცხადებები და გამომდინარე ყველა ევროკავშირის ლიდერი გამოდის და ამბობს რომ აუცილებელი არის მოხდეს შეთანხმება და აუცილებელი არის რომ ყველაფერი გადაიყვანოთ მშვიდობიან ჭრილში იმიტომ რომ ევროპამაც კარგად იცის თუ მაშინ უკრაინაში გაგრძელდება საუბარი მოქმედებები შესაძლებლობები დღეს რუსეთს შეიძლება ელჩინის დროს არ ქონდა ეს შესაძლებლობები მაგრამ დღეს საკმაოდ კარგად არის მისი როგორც ეკონომიური მდგომარეობა ასევე მთელი სამხედრო სამრეწველო ქარხნები აამოქმედა რა და ამის გარდა კიდევ სამოქალაქო ქარხნები გადაიყვანა სამხედრო რელსებზე ხო ამას ხედავენ ეს ყველაფერი ამას ახლა ხო ნორმალური ადამიანი რო შეხედავ ამ ხელა ურჩხული მოდის ხო ყლაპავს ის ხო და ბოლომდე ნუ გადააყლაპიებ თავს რა ხო არა არც ევროპას უნდა აწყობდეს ახლა ეს ამის გაგრძელება რა შეაწყობს ევროპას რომ მეგონა რომ ალტერნატიული ესე იგი რაღაცა გზებს მოძებნდა ენერგო მატერიალებთან დაკავშირებით ვერაფერი ვერ მოძებნდა მისი ეკონომიკა რა დღეს ჩავარდა ხო ხედავ ევროპას ეგონა რომ რუსეთს დაასუსტებს მაგრამ არ დასუსტა ხედავთ რა მდგომარეობა არის ხო რუსეთში არ არის ცუდი მდგომარეობა მე ახლა პიტაბერ გეუბნებით ხო აგერ ახლა ესენს აგერ როგორ ფაციფუცობენ და გარბიან ეს ჩვენი ესენი ბიზნესმენები და უნდათ რუსეთის ბაზარის რაღაცა გარკვეული არა ბაზარი იმ ხელა ქვეყანა და ყოველთვის დაიტევს ჩვენ საქონელს არის ბატონოგუბაზე ახლა ნახეთ კოკა-კოლა გადაჭედილი არის ჩადი ახლა ნახეთ გადადი ლარსის საზღვარზე მაშინ რომ ჩაკეტეს ჩვენი ეკონომიკური საზღვრები და ეს არაფერი პროდუქცია რო არ შეიძლება რა ამბავი იყო საქართველოს ხო გახსოვთ კი როგორ ხოცებოდით იქით კი ბატონო არის კოკა-კოლა გადაჭედილი არის ბორჯომი გადაჭედილი არის ისა ლიმონადით გადაჭედილი არის ჩვენი ციტრუსები ეხლა ციტრუსები სავსე არის ეხლა გორიდან უკვე შედის ეს თელი ფურები შედის დაიწყო იმიტომ რომ შეჩერებული იყო ხო დაიწყო ყველაფერი ხო ამიტომ ეხლა ის ამბები იგი არ არის კაცო იმას არ უნდა ზუსტად რუსეთი არის არაჩვეულებრივი ბაზარი რა სადაც ესე იგი შენ შეგიძლია ნებისმიერი პროდუქცია შეიტანო და გაყიდო ხო იმიტომ რომ ევროპა გაჯერებული ამ ბაზრით იქ არავინ არ შეგიშვებს ვის შეგიშვებს ევროპაში თავისი მე დაგიდებენ სტანდარტების სიას და მორჩა სად რომელ სტანდარტები ჩვენზე ვარ შეთ მე ხარ გვინო ეხლა შენ ისა იტალია და საფრანგეთი ესპანეთი ესენი გაგიშვებენ შენ ევროპულ ბაზარზე ესენი გაგიშვებენ ეს ქვეყნები ამიტომ ცოტა რაღაცნაირად შენ ლავირებები უნდა გააკეთო იმასთან დაკავშირებით რომ შენ ისეთი ნაბიჯები უნდა გადადგარო რომელიც ნაბიჯების საფუძველზე შენ ქვეყანას მეუტან სარგებელს და ამავდროულად იმ მეზობელ ქვეყანას რაღაც გარკვეულ დათმობებს და გარკვეულ რაღაც შეთანხმებებზე წახვალ ეს არის თავარი ახლა დღეს ის მდგომარეობა რა მდგომარეობაშიც იმყოფება უკრაინა ბატონოგუბას ხო ერთადერთი გამოსავალი არის ის რასაც ტრამპი თავაზობს მას ტრამპი თავაზობს
ეგ არის. აი მოდი პირდაპირ შევხედოთ ახლა, ნახოთ. რასაც ტრამპი თავაზობს ახლა. გინდა, არ გინდა, ხო? შენ მაინც იქ მიდიხარ რა. მაინც მოგიწევს. და ევროპული შეთავაზებები არ არის, ესე იგი. ევროპული შეთავაზებები ვერაფერს ვერ გააკეთებს. დამიჯერეთ, ვერაფერს ვერ გააკეთებს. 350 მილიარდმა ვერაფერი ვერ გააკეთა, ხო? ხო და ამ ხელა შესაძლებლობა არ აქვს. 60 მილიარდი გააკეთებს, 60 მილიარდი გააკეთებს და მე ეს ვერაფერს ვერ გააკეთებს. ამავდროულად ეხლა ხდება, ეხლა კეთს აი კიდევაც რომ გადაჭედო მთელი უკრაინა, ხო და აი მთელი ეს ევროპის ტექნიკა და შეიარაღება შეიტანო ეგ, ადამიანური რესურსი აღარ ყოფნით. არ არის, აღარ უნდა თომი, ადამიანური რესურსი აღარ ყოფნით. ეხლა ევროპა რომ იძახეს იმას რომ მე უნდა დავიწყო გადაიარაღებაო, ხო? ჯერეთი ევროპის ქვეყნები და ქარხნები გარბიან, ხო ხედავთ? გადვიან. ფორდი დაიხურა. გარბის, იმიტომ გარბის, რომ აღარ ხდება მისი პროდუქციის რეალიზება არ ხდება. მეორე ევროპას არ გააჩნია ენერგორესურსები იმისათვის, რომ ამ ხელა გიგანტი ქარხნები აამუშავოს, ხო? როდესაც შენ ტექნიკის წარმოებას დაიწყებ და სამხედრო შეერაღების წარმოებას დაიწყებ, ამას ჭირდება უზარმაზარი გიგანტური ქარხნები ჭირდება, ხო? მერე ამის გარდა, როდესაც ევროპა აწარმოებდა და რაღაც გარკვეულ ისეთ სახის ჭურვებს უშვებდა და ტექნიკას უშვებდა, ხო? ის თვითონ აჭირდება სპეციფიკური მასალები, მას რუსეთიდან ღებულობდნენ, გესმით ასია საქმე. რუსეთიდან ღებულობდნენ. ეს არ გააჩნიათ და მერე მესამე რა თავარია, კარგი, თუ გინეს ყველაფერი გაქვს, ხო? ყველაფერი გაქვს, ხო? ეს საშუალებები. შენ დაიწყო ხელახალი აღჭურვა და გადაიარაღება, ამაზე გინეთ მინიმუმ 5 წელი გინდა. ხო, მთელი ეს შენი სამხედრო შეიარაღება, ტექნიკა და მთლიანად აღჭურვა თანამედროვე აღჭურვილობით, ხო? მინიმუმ 5 წელი გინდა რა. იმისი გამოშვება, შემდგომ ის უნდა შეისწავლოს. კი, პროცესებია თავისი. სპეციალისტები უნდა შეისწავლონ ეს ყველაფერი აბსოლუტურად იქ თავისი სპეციალისტები ჭირდება. მერე იმ ძველის უტილიზაცია და რა ვიცი, მთელი პროცედურები არის, ხო? მინიმუმ 5 წელი გინდა. 5 წელიწადში შეიძლება მთელი ევროპა დაიკავოს რუსეთმა, უკვე აიგრაშია საქმე კაცო. ამიტომ არის ერთადერთი გამოსავალი, ეს უნდა შეჩერდეს. ეს პროცესი თუ არ შეჩერდა, დამიჯერეთ მე თქვენ, მე აი დღევანდელი გადაცემის დღე დაიმახსოვრეთ და რუსეთი აგაჩერდება და რუსეთი ოდესას ისარჩევა და მთლიანად თავიდან ბოლომდე გააკონტროლებს უკრაინას. და ეხლა რით არის განპირობებული ალბათ ამით დაშინებით თუ რაღაც სტრატეგიული მიზნით, რომ ილონ მასკმა განაცხადა გაეროდან და ნატოდან გასვლის შესახებ. აი ნახეთ ახლა ეს რაღაც ტრიუკია, დაშინება, რაღაც პოლიტიკური სვლა თუ რეალობასთან ახლოს არის. როგორც დღეს უკრაინაში, დღეს აღარ არის უკვე, მაგრამ როდესაც უკრაინაში დაიწყო საომარი მოქმედებები და მთელი 70%-ის კონტროლი ქონდა ამერიკელებს ხელში აღებული სამხედრო მიმართულებით, ხო? და ასევე დღეს ნატოს ჯარებში ვინ არის? ძირითადი წამყვანისა ფიგურა და ვინ არის ვინ დომინირებს დღეს? ძირითადი კონტინგენტი არის ამერიკის შეერთებული შტატების, ძირითადი დაფინანსება არის ამერიკის შეერთებული შტატების და ძირითადი მომსახურეობა, სადაზვერვო კუთხით და მთლიან ლოგისტიკური კუთხით არის ამერიკული შეერთებული შტატები, ხო? და მე ეს ნატო რას უკეთებს ამერიკულ შეერთებულ შტატებს? ვისგან იცავს? არავისგან, ხო? ამიტომ თან თქვა რომ ამერიკა 80%-ით მე ვაფინანსებო ტრამპმა. ევროპულ იმას, ხო, ევროპაში ჯარები დგას, ხო? ხო, ამერიკა აფინანსებს. რა მოგებასადებს ამას? არა, თქვენც დააფინანსებთ, ამიტომ თქვენ წილი თქვენ გაიგეთ. ამიტომ ნახეთ რა ხდება. ამიტომ ამაგას ზუსტად ეკონომიური კუთხით შეხედა. ხო, ეკონომიკური. ამან რომ დააყენა ეს საკითხი, ესე იგი ეს ღირსეში დგას, თუნდაც იმ გაეროში დას, ხო? და გაერო ხო მშვიდობის დამყარების ბერკეტია მძლავრი და იქიდან თუ გავიდა როგორ დაამყარებს? კი ბატონო, მშვიდობის დამყარების ბერკეტია, მაგრამ იმ გაეროში მან ვერ ნახა, შედეგი ვერ ნახა იმისა, რომლის საფუძველზეც რომელიმე ქვეყანაში ამერიკის შეერთებული შტატების ინიციატივით დამყარდებოდა მშვიდობა, ხო? სად არის დღეს გაერო რატო არის ამ პროცესებში ჩართული? რასაც ტრამპი თავაზობს. რეზოლუციებს იძლევა მარტო რეზოლუციები, როგორც ჩვენთან, აგერ 30 წელიწადია რეზოლუციების მეტი არ მინახია. მე ამ ჟენევის ფორმატი და ესე იგი, ხო? არაფერი ხო ნახეთ რამე სხვა. იგი და ამიტომ თქვა მან, გაიგე, რომ აქ არ არის შედეგი ნატო ისთვის იყო შექმნილი. ნატო შეიქმნა იმის საბჭოთა კავშირის წინააღმდეგ. კი, პირდაპირ საბჭოთა თქვი აღეს ის ხო ამის სხვა კათოლიციზმი ყველაფერი, ხო? საბჭოთა კავშირის წინა. აღარაა საბჭოთა კავშირი. ნატომ ამოწურა მისია. მაგრამ რუსეთია აგერ. რუსეთი რო არის, რუსეთი დღეს რო არის რუსეთი, ხო ის რუსეთი მე ვინ გააღვიძა? ვინ გააღვიძა ეს რუსეთი? ამათმა გააღვიძეს. და რატო გააღვიძეს ამათმა? როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, ხო? იყო ასეთი შეთანხმება. ნატო არ გაფართოვდებოდა არც ერთ ყოფილ საბჭოთა კავშირის ქვეყნებში, ხო?
ხო? კი, ეგრე იყო. ანუ იმათი მხრიდან მოხდა ამის დარღვევა, ხო? ამ კაცმა შეხედა უკვე რომ მოიწევენ აქეთ. ეს ხელშეკრულებაშია ჩადებული. დაარღვიეს ეს ყველა. კი, ოფიციალური ის. იგი გაეროდან გასვლა მაინც მოახდენს თუ არა გავლენას სოფლიო პოლიტიკაზე? ის რა დღეს მთლიანობაში, აი გლობალურად რომ ავიღოთ არა, ისეთი მიმართულებით მიყავს ამერიკის შეერთებულ შტატებს პოლიტიკური რომ იტყვი ამედი რომ არ გამოვრიცხა მე ხა როდესაც მე ხა სამხედრო კაცი ვარ და ვხედავ ხო ხო იმდომაც გეკითხებით ხო გავლენას რა თქმა უნდა გავლენას მოახდენს აბა რას იცავს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამით ამერიკას არაფერი არ დააგდება მაგრამ სოფლიო მშვიდობის წესრიგს რა მოუვა ეს არის რაღაცნაირი ამ განცხადებით იცი რა გააკეთა ტრამპმა და ილონ მასკმა პირდაპირ უთხრა აი გაეროს თქვენ ცოტა ყურებიანად იყავით ყურები გამოიფრიკეთ ჩაებით ამ პროცესებში გაიგე აგიტაკეთ რომ რაღაცას მოედებით კაც ვაგერ აი ამ ხელა ნაღმე გვიდებს გაიგე კაცნა რომ უთხრა ზელენსკის ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა რომ უთხრა ზელენსკის შენო გვიბიძგებ ესე იგი მიხავს მესამე სოფლიო ომისკენ მიხავს გაიგე მდგომარეობაო ხო ეს მას შემთხვევით არ უთქვია ხო ის ხო იცი რომ ის გეუნება იქიდან მოწინააღმდეგე მხარე მე თუ დამჭიდაო ბირთვული არახსაც გამოვიყენებ ხო კი ემან პირდაპირ ხო ის უთხრა ხო და თქვა პირდაპირ გეუნება რომ ის გამკეთებელია ამისია ხო ამიტომ გაეროს ეუნება რომ შენ ნუ ხარ დღეს ცილში და ნუ გაქვს რაღაცა ისეთი პოზიცია არჩეული რომ არ გინდა არც აწვალი და არც შამფური ხო გაფრთხილება იყო ეს იმისთვის გაიგე და გაფრთხილება იყო სწორედ იმ ნატოს შენ თუ გააგზინებ ისევე რაღაც გარკვეულ მას ომთან დაკავშირებით რიტორიკას ხო მე ამას გავაკეთებ ხო და ამის გამკეთებელი ვარ კი ბატონო მოკლედ პროცესები მიმდინარეობს საკმაოდ ცხელი ვითარება თუ შეიძლება ასე ითქვას რთული ვითარება და ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები საკმაოდ სათუ ოპოზიციებშია ყველა ორივე მხარე და თავთავიანთი სტრატეგიული მიზნები აქვს ყველას როგორც შეერთებულ შტატებს ასევე ინგლისს საფრანგეთს ევროპას ამ ომისადმი უკრაინისადმი და ნახოთ შემდგომში როგორ განვითარდება მოვლენები. ასე რომ ამი დავამთავროთ დღევანდელი ჩვენი შეხვედრა, კარგად გრძელდებოდეს.